ვსაუბრობთ ყველაფერზე არასტანდარტულად. ყველა სიტყვას განგიმარტავთ მე აქ გამართულად. არ მინდოდა ეს სიტყვები მე აქ გამერთულა. ადვილ საქმეს თუ დაიწყებ დაამთავრებ რთულად. გავიტანე ბანკი და გაიქცნენ ჩემს მერე. წამოვიღე ყველაფერი თითქოს ვიყო დემბელე. ცუდი ტრანსფერი ხარ თითქოს იყო აზარი. ლაშა ბექაური ვარ და ვიკისრე ბაზარი. დავიწყე წერა და ამით მე სცენა. ჩემი ტრეკი ანსელივით გამოცხვება. ხალხი ეთაყვანება თავისივე კერპებს, თუმცა აქ მე ვიქნები ათი მცნება. მშობლები არ გაფასებენ შენ იქნები მატილდა. მე ვარ წიგნი გოგომ როცა წამიკითხა ადირდა. შინაგანად ჭუჭყიანი და გჭირდება გაფილტრვა. ეს საქმე მე ისე მიყვარს მიმატოვა კი ფილტვმა. შურიან ხალხს ყოველთვის ჩემი საქმის სურდა. ამის ფონზე მივაღწიე მე იმას რაც მსურდა. ხალხისთვის ვარ ბალიში და მე აქ ყველას გვურდავ. კვალი ისე დაგიტოვე როგორც თოვლის გუნდამ. იმღელანა ბასი ვარ დღის ჩემი წირას უნდქვამ. ქვას თუ გულზე შემოიდებ შენ იქნები გულქვა. საჭმელებს გადავირტყავ და გადავიღებ მუკბანგს. ვერავინ შემედრება როგორც მანგანა მუსტანგს. არ მევასება ბავშვი ვინც განებით მოძრაობს. გარეთ გადის და ყოველთვის მკვლელობისთვის მოზგავს. ამ ქვეყანაში არავინ არ არის სამართლიანი, ამიტომაც უსამართლოდ მოკლეს ავალიანი. ასე თაობაში არავინა თავაზიანი, შენიანმაც მოგაყენა უკვე თავად ზიანი. ამ ტრეკით ყველამ გამიცნო მე ვიკისრე პიარი. ვიცი რომ დაგევასება შენი კისრე შიარი.